მოგესალმებით პატივცემულო მსმენელებო. ვაგრძელებთ ლექციების კურს ბუღალტრული აღრიცხვის საფუძვლებში და როგორც უკვე შესაბამისი სლაიდიდან ჩანს, დღევანდელი ჩვენი სალექციო თემა გახლავთ ფინანსური ანგარიშგება. ჩვენ დღემდე ვიცით მხოლოდ განმარტება, რას წარმოადგენს ფინანსური ანგარიშგება და ეხლა უფრო დეტალურად შევისწავლით ძირითად საკითხებს ფინანსურ ანგარიშგებასთან დაკავშირებით. დღევანდელ ლექციაზე ჩვენ განვიხილავთ ფინანსური ინფორმაციის მომხმარებლების შესახებ, ფინანსური ანგარიშგება, მისი არსი და მიზანი რა არის, შემდეგ გადავალთ ფინანსური ანგარიშგების ხარისხობრივი მახასიათებლებზე და ჩამონათვალს გავაკეთებთ. შემდეგ ფინანსური ანგარიშგების კომპონენტები და ელემენტების შესახებ. ანუ თანდათანობით ჩვენ უახლოვდებით იმ ძირითად საკითხებს, რომელიც გარკვეულობა შეიტანს თქვენს ცოდნაში ბუღალტრული აღრიცხვის შესახებ. დავიწყოთ პირველი საკითხით, ეს გახლავთ ფინანსური ინფორმაციის მომხმარებლები. დიახ, ბუღალტრული აღრიცხვის მიზანს წარმოადგენს ფინანსური ანგარიშგების მომზადება. ფინანსური ანგარიშგება უნდა მომზადდეს საერთაშორისო სტანდარტებით და ამიტომ ბუღალტრული აღრიცხვაც უნდა ვაწარმოოთ საერთაშორისო სტანდარტებით. რატომ? რისთვის გვჭირდება აუცილებლად ფინანსური ანგარიშგების მომზადება, რომელიც წარმოადგენს პერიოდის განმავლობაში, საუბარია საანგარიშგებო პერიოდზე, თავისთავად ცხადია, საწარმოს მიერ განხორციელებული საქმიანობის და ამ საქმიანობის შესახებ განზოგადებულ ინფორმაციას. ეს განზოგადებული ინფორმაცია უნდა მიეწოდოს მომხმარებლებს, რათა გაეცნონ ისინი ამ ინფორმაციას, შეიქმნან შესაბამისი შთაბეჭდილება საწარმოს საქმიანობისა და მისი ფინანსური შედეგების შესახებ და საჭიროების შემთხვევაში მიიღონ ეკონომიკური გადაწყვეტილებები. ვინ შეიძლება იყოს საწარმოს ფინანსური ინფორმაციის მომხმარებელი ზოგადად? ალბათ ყველა დაინტერესებული პირი, მაგრამ მაინც ვინ შეიძლება ასეთი პირები იყვნენ? ასეთი შესაძლებელია იყვნენ ინვესტორები, ზოგადად არსებული ინვესტორიც და პოტენციური ინვესტორიც. მაშასადამე ის ინვესტორები, რომლებმაც უკვე ამ მოცემულ კონკრეტულ საწარმოში განახორციელეს დაბანდებები და მეორე ჯგუფი ინვესტორების, რომლებსაც ჯერ ასეთი დაბანდებები არ განუხორციელებიათ, მაგრამ შესაბამისი გადაწყვეტილება შეიძლება მიიღონ, ანუ პოტენციური ინვესტორები. დაქირავებული მუშაკები, საუბარია საწარმოს პერსონალზე, თავისთავად ცხადია. კრედიტის გამცემები ასევე მსგავსად ინვესტორებისა, არსებული და პოტენციური კრედიტის გამცემები. სესხის კრედიტი, სესხი ერთი და იგივე მნიშვნელობით გამოიყენება. მიმწოდებლები და სხვა სავაჭრო კრედიტორები. მომხმარებლები, თავრობები, მათი უწყებები და ასე შემდეგ და ბოლოს უბრალოდ საზოგადოება. ინფორმაციის მომხმარებლები ამ ჩამონათვალიდან გამომდინარე შეიძლება ორ ჯგუფად დაიყოს: შიდა მომხმარებლები და გარე მომხმარებლები. ცხადია უკვე შევეჩვიეთ, რომ საუბარია საწარმოს არეალზე, მის მასშტაბზე. ვინ შეიძლება იყოს შიდა მომხმარებლები საწარმოში? ეს შეიძლება იყვნენ საწარმოს დამფუძნებლები უპირველეს ყოვლისა,
დაინტერესებულნი არიან ცხადია ამ საწარმოს საქმიანობით და მისი შედეგებით. დირექტორატი, ვინც ხელმძღვანელობს, მართავს კონკრეტულ პერიოდში ამ საწარმოს. საწარმოს პერსონალი, ყველაფერს რო თავი დაანებოთ, ეს პერსონალი თავისი შრომითი მოწყობის საკითხებით მაინც ხომ იქნება დაინტერესებული, თავისი ხელფასით რაც ღებულობს, რატომ, როგორ, რაოდენობით და ასე შემდეგ. ამიტომაც საწარმოს პერსონალიც ჩაითვლება შიდა მომხმარებლად და ასე შემდეგ. შიდა მომხმარებლების შემადგენლობაში ჩაითვლებიან ამ საწარმოში უკვე არსებული ინვესტორები და კრედიტის გამცემები, ვისაც უკვე აქვს დაბანდებული სახსრები და დაინტერესებულნი არიან საწარმოს ინფორმაციის გაცნობით. ეხლა ვინ შეიძლება იყოს გარე მომხმარებლები ინფორმაციისა? მოდით დავიწყოთ უპირველეს ყოვლისა სახელმწიფო, სამთავრობო უწყებები, შესაბამისი მოთხოვნებიდან გამომდინარე. Რა მოთხოვნები შეიძლება იყოს ასეთი? შეიძლება შეგექმნათ შტაბიჭდილება კერძო სტრუქტურის საწარმოსთან მიმართებაში, შეიძლება დაინტერესება გამოთქვა სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, და სხვადასხვა ასპექტში. ყველაზე გასაგები რომ იყოს სახელმწიფო ბიუჯეტის შევსების ყველაზე მნიშვნელოვან წყაროს გადასახადები წარმოადგენს მოქმედი მოცემულ კონკრეტულ ქვეყანაში და სახელმწიფო ცხადია დაინტერესებულია იმისათვის, რომ შემოსავლის ნაწილი სახელმწიფო ბიუჯეტისა სრულად ჩამოყალიბდეს, მოხდეს მისი ფორმირება, თვალყური ადევნოს თითეული სუბიექტის მიერ გადასახადების გადახდის თანმიმდევრობა სისწორეს და ასე შემდეგ. გარდა სახელმწიფოსა, გარე მომხმარებლები გახლავან პოტენციური ინვესტორები და სესხის გამცემები, ასევე მედია, ზოგადად პრესა, ტელევიზია და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ მოგისმენიათ, თვალყური გიდევნებიათ, წაგიკითხიათ სხვადასხვა პრესაში გამოქვეყნებული რიგი ინფორმაციები ცალკეული სექტორების, საწარმოებისა და სხვათა შესახებ. პროფკავშირები, გარე მომხმარებლები გახლავან, რომლებიც დაინტერესებული არიან ქვეყანაში შესაბამისად სამუშაო ძალის დასაქმებით და ამ დასაქმებასთან დაკავშირებული მომენტებით. და ბოლოს საზოგადოება, უბრალოდ საზოგადოება. და უშუალოდ არ ვაპირებ რა ინვესტირება, სესხის გაცემა მოვახდინო და უშუალოდ რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში. არც გამაჩნია ასეთი შესაძლებლობა, მაგრამ უბრალოდ დაინტერესებული ვარ, ექნება თუ არა საწარმო ასეთი მიმართულების, ასეთი სახის შავი მეტალურგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საწარმო საქართველოს, რომელიც არსებობდა, მუშაობდა გარკვეული წლების განმავლობაში და რა შესაძლებლობა აქვს ამ საწარმოს შემდგომი განვითარების. ასე რომ საზოგადოების თითეულ წევრს აქვს ინფორმაციის მიღების, გაცნობის შესაძლებლობა და ამიტომ ისინიც ითვლებიან გარე მომხმარებლებად. ეხლა უშუალოდ ფინანსური ანგარიშგების შესახებ ვისაუბროთ, რას წარმოადგენს არსი ფინანსური ანგარიშგებისა. განმარტება გავიმეოროთ, რა არის ფინანსური ანგარიშგება. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ ერთხალ და მხოლოდ შეგახსენებთ, რომ ეს არის საწარმოს ფინანსური მდგომარეობისა და მის მიერ განხორციელებული ოპერაციების სტრუქტურულად ჩამოყალიბებული ფინანსური სურათი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში. ხოლო აქვე შეგახსენებთ, რომ
თანახმად შეთანხმებისა ჩვენი შესაბამისი სტანდარტის მოთხოვნისა ეს საანგარიშგებო პერიოდი სრული 12 თვით შემოიფარგლება და ჩვენს ქვეყანაში საქართველოში იგი ემთხვევა კალენდარულ პერიოდს იწყება 1 იანვარს მთავრდება 31 დეკემბერს ფინანსური ანგარიშგების ინფორმაცია იმეორებ ამ ინფორმაციის მომხმარებლებს საშუალებას აძლევს ეკონომიკური გადაწყვეტილებები მიიღოს. ფინანსურ ანგარიშგებაში რა სახის ინფორმაცია შეიძლება იყოს ასახული. კერძოდ, ინფორმაცია საწარმოს აქტივების შესახებ. კონკრეტული თარიღისათვის 31 დეკემბრის მდგომარეობით საწარმოს რა სახის, რა ოდენობის, რა თანხობრივი განზომილების აქტივები გააჩნია. აქტივების ჩამონათვალი ჩვენ უკვე ვიცით. აკი გავიარეთ ბუღალტრული აღრიცხვის საგანი და მისი ობიექტები და ჩვენ უკვე ვიცით რომ ამ აქტივების შემადგენლობაში შევა როგორც გრძელვადიანი ასევე მოკლევადიანი აქტივები. შემდეგი ინფორმაცია ვალდებულებების შესახებ, საკუთარი კაპიტალის შესახებ, შემოსავლებისა და ხარჯების შესახებ. ეს ინფორმაცია კიდევ არ არის საკმარისი იმისათვის, რომ დაინტერესებულმა პირმა შთაბეჭდილება შეიქმნას სრულად საწარმოს საქმიანობის შესახებ. ამიტომაც კიდევ დამატებითი ინფორმაციები ასახული ფინანსურ ანგარიშგებაში და ეს არის ფულადი სახსრების მოძრაობას რა შედეგი მოყვა ამ წლის განმავლობაში ფულადი სახსრების მოძრაობაში იგულისხმება ფულის შემოდინება საწარმოში და ფულის გადინება საწარმოდან რატომ შედეგი შემოსავლები შესაძლებელია კონდეს საწარმოს ასევე ხარჯებსაც გაწევდა უცილობლად აქედან გამომდინარე საწარმო პერიოდის ბოლოს განსაზღვრავდა ფინანსურ შედეგს რა მიიღო მოგება თუ ზარალი მაგრამ მოგება მომგებიანობა სრულად არნიშნავს იმას, რომ საწარმო სრულფასოვნად ფუნქციონირებადია. მოგება შესაძლებელია ერთი ოპერაციის განხორციელების შედეგადაც კი დაფიქსირდეს საწარმოში. ამ კითხვებს წაშლის სწორედ თუ გავეცნობით ფულადი სახსრების მოძრაობას, შემოდინებას და გადინებას. და ბოლოს იმისათვის, რომ ინფორმაციის მომხმარებელი გარკვეული იყოს რა შეფასებები არის გამოყენებული რა წესებით არის აი ეს ჩამონათვალი განხილული ასახული ფინანსურ ანგარიშგებაში და ასე შემდეგ საჭირო არის გაეცნოს საწარმოს მიერ შემუშავებულ და ამ საანგარიშგებო პერიოდში მოქმედად აღიარებულ სააღრიცხვო პოლიტიკას გარდა ამისა, ზოგიერთი საკითხის კიდე უფრო ნათლად გარკვევის და წარმოჩენის მიზნით ფინანსურ ანგარიშგებაში შესაძლებელია კიდევ სხვა დამატებითი ინფორმაცია იყოს ასახული. ყველა ეს ჩამონათვალი სტანდარტით არის განსაზღვრული, მაგრამ სტანდარტი არ ზღუდავს დამატებითი მაჩვენებლებისაც თუ ასახავს მეწარმე ფინანსურ ანგარიშგებაში. აკი თავად მეწარმე, თავად საწარმოა დაინტერესებული მისი მაჩვენებლები მომხმარებელთა ფართო წრეს გააცნოს, რათა მიიღოს შესაბამისი ინვესტიციები, თუ სჭირდება მიიღოს სესხი და ასე შემდეგ. ფინანსური ანგარიშგების ხარისხობრივი მახასიათებლები პატივცემულებო ალბათ დამეთანხმებით თუ ასეთი განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ფინანსურ ანგარიშგებას
Маша Садаме, Миси Момзадебис Цесеби, Зустат унда ихос дацули да иги шесабамис мотховнебс акмаопилебдес. Ай ес мотховнебис соред харисхобриви махасиатеблебис сахит арис цармодгенили да гансацхрулия саерташорисо стандартит. Майнц რა შეიძლება იყოს ასეთი მოთხოვნები. ბუღალტრული აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტები ფინანსური ანგარიშგების ხარისხობრივ მაჩვენებლებად მიიჩნევს აღქმადობას, შესაბამისობას, საიმედოობას, შესადარისობას. Ай ეს 4 ძირითადი მახასიათებელი, რომლებიც შემდეგ კიდევ ზოგიერთი შეიძლება დაიშალოს შემადგენელ ელემენტებად. ინფორმაციის საიმედოობაზე, აი ბატონო, რაც მოგახსენეთ უკვე, ზოგიერთი შეიძლება დაიშალოს. Ак гуак харисхобрив мачвенеблебис саимедооба, маграм тават саимедооба ишлеба шемдег самартлиани цардгенис принципи, шинарсис формазе агматебулоба, нейтралоба, ану автономиуроба, цинда хедулоба да сисроле. Эхла унда титеули майнц шинарсобриват моклет ганвихилот рас гулисхобс титеули титеули ай ес харисхобриви махасиатебели шемдег ту шелба диах финансур ангарижгебаши саимедооба ахмадоба да асе шемдег როგორ გავიგეთ ფინანსური ანგარიშგება ისე უნდა იყოს მომზადებული რომ როდესაც მას წაიკითხავთ აღქმა გაგება შესლოთ რა წერია ფინანსურ ანგარიშგებაში საიმედოობა აუცილებლად დაცული უნდა იყოს რაში მდგომარეობს ინფორმაცია რომელიც ამ ანგარიშგებაში არის ასახული მათ შორის უპირველეს ყოვლისა ციფრობრივი ინფორმაცია ის უტყუარი და რეალური უნდა იყოს აუცილებლად და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ გადავიდეთ მნიშვნელოვან ყველაზე ძირითად საკითხზე. ეს გახლავთ ფინანსური ანგარიშგების კომპონენტები და ელემენტები. პატივცემულებო მე გთხოვთ ეს ყოველ მეცადინეობაზე შემდგომში დაგვჭირდება განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ბუღალტრულ აღრიცხვაში თქვენი ცოდნის გაღრმავებისათვის თუ გნებავთ ადვილად გაგებისთვისაც კი ამიტომაც ვიმეორებ მსგავსად ბუღალტრული აღრიცხვის საგანისა და ობიექტებისა განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ ამ საკითხს და უცილობლად კარგად გავერკვეთ და ვისწავლოთ თუ რამ გაურკვეველი იქნება უნდა უცილებლად კითხვებით შევძლოთ მისი ამოწურვა. Маша Садаме, ის ინფორმაცია, რომელიც განზოგადებულად არის წარმოდგენილი ფინანსურ ანგარიშგებაში, ჯგუფდება რაღაც ელემენტებად. მაგრამ კითხვა ისმის, სად მოვძებნო ეს ინფორმაცია? თლიანად მთელი დასტა დოკუმენტებისა, რომელსაც ზოგადად ეწოდება ფინანსური ანგარიშგება, თუ მჭირდება ელემენტარულად გავარკვიო, რა ღირებულების შენობები გააჩნია ამ საწარმოს. თავიდან ბოლომდე ყველა ინფორმაცია უნდა გადავამოწმო, წავიკითხო და ასე სადმე აღმოვაჩინო? რა თქმა უნდა არა, ამდენ დროის დაკარგვა არ შეიძლება უქმათ. Სწორედ ამიტომ უპირველეს ყოვლისა ფინანსური ანგარიშგების კომპონენტები, შემადგენელი ელემენტები უნდა ვიცოდეთ და ასეთი კომპონენტები გახლავთ. Финансури ангарижгебис компоненტები, ანუ შემადგენელი ელემენტები. გახლავთ. Პირველი,
ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგება, ანუ ბუღალტრული ბალანსი. ბუღალტრული ბალანსი. ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგება საერთაშორისო სტანდარტით მიეკუთვნებული სახელწოდება. ის იგივეა ზუსტად, რაც ბუღალტრული ბალანსი. ამიტომ ლიტერატურაში ზოგჯერ მოიხსენიება ბუღალტრული ბალანსი, ზოგჯერ ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგება, ისინი იდენტური ტერმინები გახლავთ. შემდეგი, მეორე, სრული შემოსავლების ანგარიშგება. ანუ ანგარიშგება მოგებისა და ზარალის შესახებ. უფრო სახელწოდება ანგარიშგება მოგებისა და ზარალის შესახებ, საერთაშორისო სტანდარტით იგი სრული შემოსავლების ანგარიშგებად იწოდება. შემდეგი კომპონენტი გახლავთ პერიოდის საკუთარი კაპიტალის ცვლილებების შესახებ ანგარიშგება. შემდეგი ფულადი ნაკადების ანგარიშგება და ბოლოს ახსნა განმარტებითი შენიშვნები. ამ ჩამონათვალს რამდენიმე წუთის შემდეგ დაუბრუნდებით და თითეულ სახსალკე განვიხილავთ, მაგრამ მინდა გთხოვოთ, ეს ჩამონათვალი უცილობლად უნდა ისწავლოთ და დავიხსოვოთ. იმის გამო, რომ ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული ინფორმაცია მიუხედავად აი ამდენი ჩამონათვალისა კომპონენტების, მაინც შესაძლებელია მწირი, მშრალი ციფრებით იყოს წარმოდგენილი, აი ეს ახსნა განმარტებითი შენიშვნები დაგვეხმარება ამ გვარი ციფრების გაშლაში, დაზუსტებაში და რიგის საკითხების ახსნაშიც. ეხლა ასევე ჩამონათვალი გვაინტერესებს ფინანსური ანგარიშგების ელემენტებისა. ელემენტი, კომპონენტი, თქვით შემადგენელი ნაწილიაო, ხო? ელემენტი რას ნიშნავს? ერთეულადი, არა? ამიტომაც, როდესაც საუბარია ზოგადად ელემენტებზე, აქ რაღაც ერთეული ნიშნის მიხედვით დაჯგუფებებზე გვექნება საუბარი. და ამ ელემენტებს ფინანსურ ანგარიშგებაში ვაჯგუფებთ შემდეგნაირად: აქტივები, ვალდებულებები, საკუთარი კაპიტალი, შემოსავლები, ხარჯები. ეს ჩამონათვალის მსგავსად კომპონენტებისა აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ყოველგვარი დაფიქრების გარეშე. მაგრამ თითეულის არსი რომ განმარტოთ, რასაც ეხლავე გავაგრძელებთ, უმჯობესი იქნება თითეული ამ კომპონენტის მიხედვით მოვახდინოთ მათი დალაგება. რატომ? ჩვენ ვიცით აქტივები რა არის, განმარტება უკვე, ასევე ვალდებულებები, ასევე საკუთარი კაპიტალი და ასე შემდეგ, მაგრამ სად განთავსდება ეს ჩამონათვალი ფინანსურ ანგარიშგებაში? მის რომელ შემადგენელ ნაწილში, რომელი კომპონენტი მოიცავს ამ ჩამონათვალს? ამიტომაც ზოგადად ჩამონათვლის გარდა გვაინტერესებს ასეთი დაჯგუფებაც ვიცოდეთ. კერძოდ, აქტივები, ვალდებულებები და საკუთარი კაპიტალი ასახული უნდა იყოს, არის ეს სავალდებულო მოთხოვნა სტანდარტისა ფინანსური მდგომარეობის ანგარიშგებაში, ანუ ბალანსში. მაშასადამე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბალანსის ელემენტებია აქტივები, ვალდებულებები, საკუთარი კაპიტალი. მეორე კომპონენტი სრული შემოსავლების ანგარიშგება, ანუ ანგარიშგება მოგებისა და ზარალის შესახებ. რას ასახავს? რა ელემენტებს ასახავს ფინანსური ანგარიშგებისა?
შემდეგი ჩამონათვალი შემოსავლები და ხარჯები წარმოადგენს სრული შემოსავლების ანგარიშგების ანუ მოგებისა და ზარალის შესახებ ანგარიშგების ელემენტებს ეხლა ცოტა უდენი პაუზა ელემენტები სულ ხუთი ჩამოვთვალეთ ხოლო კომპონენტები უფრო მეტი ესენი დამთავრდა ხომ სამი პირველ კომპონენტში ბალანსი ასახული ჩამონათვალიდან ორი მეორეში მოგება ზარალის ანგარიშგებაში მაშ საკუთარი კაპიტალის ცვლილებებში რა უნდა ავსახოთ ფულადი ნაკადების ანგარიშგებაში რა უნდა ავსახოთ და უკვირდეთ და თავად დამეხმარებით ამ კითხვაზე პასუხის გაცემაში აქ წერია პატივცემულებო ანგარიშგება რისი საკუთარი კაპიტალის ცვლილებების შესახებ და არა საკუთარი კაპიტალი ხოლო თავად საკუთარი კაპიტალი როგორც ელემენტი ფინანსური ანგარიშგებისა სად არის განთავსებული ასახული საკუთარი კაპიტალი აკივ თქვით ბალანსშიო ამიტომაც ბალანსში არის ეს ელემენტი ასახული მაგრამ ციფრები საკმაოდ მშრალად გამოიყურება იქ თქვათ წერია ბალანსში რომ საწესდებო კაპიტალი აქვს ამ საწარმოს დაუშვათ 2 მილიონი ლარი და მეტი არაფერი ხოლო ეკონომიკური გადაწყვეტილებების მისაღებად უფრო დეტალური ინფორმაცია საჭირო ეს კაპიტალი საწარმოს დაარსებისას რაც იყო დევს უძრავად არანაირი ცვლილება არ განუცდია მას წლების განმავლობაში არ მომხდარა ამ საკუთარი კაპიტალის გაზრდა ან შემცირება ამაზეა საუბარი ასეთი განთავსებული იქნება ინფორმაცია კაპიტალის ცვლილებების ანგარიშგებაში შინაარსი გვაინტერესებს ეხლა მაინც რა არის ეს ცვლილებები რა უნდა ავსახოთ ანგარიშგების ამ კომპონენტში ცვლილება რას ეხება რამდენი იყო პერიოდის დასაწყისში საკუთარი კაპიტალი რამდენით გაიზარდა ამ პერიოდის განმავლობაში საკუთარი კაპიტალი რამდენით შემცირდა საკუთარი კაპიტალი და რა გვაქვს პერიოდის ბოლოს ანუ 31 დეკემბრისათვის მე მგონი გასაგებია რატომ არის საჭირო გაშლა ასეთი ინფორმაციის შემდეგი კომპონენტი ეს გახლავთ ფულადი ნაკადების ანგარიშგება. აქაც ელემენტები რომ აღარ დაგვრჩა რა ვსახოთ. ფულადი ნაკადები ვთქვით რომ გულისხმობს საწარმოში ფულის შემოდინებას და საწარმოდან ფულის გადინებას. თავად ფული, ფულადი საშუალებები აქტივს წარმოადგენს, ხომ? საბრუნავ აქტივს. და იგი როგორც აქტივი შეტანილია აქტივების შემადგენლობაში და ასახულია ბუღალტრულ ბალანსში. გასაგებია? ბუღალტრულ ბალანსში ფულადი საშუალებების ნაშთი 31 დეკემბრისათვის შეიძლება ქონდეს 1 მილიონი ლარი და ეს საშუალო საწარმოსათვის არაფერს ვიტყვი მცირე საწარმოზე საკმაოდ კარგი თანხა გახლავთ. როდესაც დახედავთ ბალანსს და დავინახავთ რომ ეს თანხა წერია ფულადი საშუალებების გასწრივ სიამოვნების მომგვრელი იქნება. მაგრამ თუ აღმოჩნდა ფულადი ნაკადების ანგარიშგებაში ამ 1 მილიონიდან 800,000 ლარი აღებული სესხი ყოფილა.
კარგი ინფორმაცია არის კონკრეტული მომენტისათვის, საწარმოს უპოვნია მაინც გამოსავალი, მაგრამ ის მის საკუთრებას არ წარმოადგენს და სხვა საჭიროებების დასაფარავად ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში გეგმები და პროგნოზირება ვერ გაკეთდება. პირიქით, უნდა ვიზრუნოთ ამ ვალის დაფარვაზე, ხო მასია პატივცემულებო? ამიტომაც ჭირდება ფულადი ნაკადების ანგარიშ გებაც. ახსნა განმარტებით შენიშვნებში, როგორც მოგახსენეთ, დამატებითი ინფორმაციის გაშიფრა იქნება მოცემული მხოლოდ. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ფინანსური ანგარიშგებაზე ზოგადად, ეს გადაიტანება, ის აქ გადაიტანება, ამას ელემენტი ქვია, ამას კომპონენტი ქვია და ასე შემდეგ. ეხლა უნდა დეტალიზაცია მოვახდინოთ თანდათანობით, დავშალოთ თანდათანობით და განვიხილოთ თანდათანობით ბოლოს და ბოლოს, რისგან შედგება ეს ფინანსური ანგარიშგება, მისი ცალკეული კომპონენტი. ფინანსურ ანგარიშგებაში ასახულ თითოეულ დასახელებას მუხლი ეწოდება. გასაგებია, თითეულ დასახელებას მუხლი ეწოდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია განვავრცოთ ეს წინადადება და ვთქვათ, რომ მაგალითად ბალანსის მუხლები იქნება წარმოდგენილი გაშლილი რა სახით? აქტივების მუხლები გვექნება, სხვადასხვა ჩამონათვალი, ვალდებულებების მუხლები შეიძლება გვქონდეს სხვადასხვა ჩამონათვალი და ასევე საკუთარი კაპიტალიც სხვადასხვა მუხლებისაგან შესაძლებელია შესდგებოდეს. მუხლი, რომელიც აკმაყოფილებს ფინანსური ანგარიშგების ელემენტის ცნებას, აღიარდება და მასში აისახება. თუ რას გვთავაზობს სტანდარტი? პირველი, შესაძლებელია ამ მუხლით გამოწვეული მომავალი ეკონომიკური სარგებლის საწარმოში შემოსვლა სტანდარტის პირველი მოთხოვნაა. და მეორე, თუ შეიძლება მისი რეალური ღირებულების დადგენა, შეფასება, განსაზღვრა. მაშას ადამი ფინანსურ ანგარიშგებაში თითეული ცალკეული მუხლი აღიარდება, აღირიცხება, ჩაიწერება, თუ სტანდარტის მოთხოვნას აკმაყოფილებს. პირველი, ის საწარმოში მიღებული იქნა სარგებლის მიღების მიზნით მომავალში, რომ იყო სარგებელი. და მეორე, თუ მისი საიმედოდ შეფასება შესაძლებელია, სტანდარტის ეს ორი მოთხოვნა. დაუშვათ, თუ სარგებელი არ ჩანს მომავალ პერიოდში, მაშინ არ უნდა შეგეძინათ პატივცემულო. მაშინ არ საწარმო დანიშნულებისათვის არ ყოფილა ეს მუხლი გათვალისწინებული და არც ფინანსურ ანგარიშგებაში არ უნდა აისახოს. შემდეგი, აქტივები, ვალდებულებები, საკუთარი კაპიტალი ჩვენ უკვე ვიცით რას წარმოადგენს. ამ თითეული მათგანის განმარტებებზე წინა ლექციებში ვისაუბრეთ. რაც შეეხება შემოსავლებსა და ხარჯებს, მხოლოდ და მხოლოდ ეხლა დაგვჭირდა, ეხლა შევხვდა. ამიტომაც უნდა განმარტოთ შემოსავლები რას წარმოადგენს. საწარმოს მიერ ისევ ეკონომიკური სარგებლის ზრდარი საანგარიშგებო პერიოდში, რა თქმა უნდა, აქტივების ზრდით ან ვალდებულებების შემცირებით, რაც საწარმოს საკუთარი კაპიტალის გადიდებით გამოიხატება
და დაკავშირებული არა საკუთარ კაპიტალის მფლობელთა დამატებით შენატანებთან. გავმარტოთ უნდა პატივცემულებო, იმიტომ რომ ცოტათი საკმაოდ გრძელი განსაზღვრება გამოგვივიდა. დიახ. შემოსავალი საწარმოს ეკონომიკური სარგებელიაო. ავიღოთ ასეთი მარტივი ოპერაცია. ჩვენი საწარმოს პროდუქცია, რომელიც დავამზადეთ საწარმოში, ზაპროდუქცია, პურფუნთუშეული, გავყიდეთ. გაყიდვის შედეგად რას მიიღებდით? ალბათ ფულად საშუალებებს. ფულს, ხო? თუმცა სავალდებულო არ არის. შესაძლებელია გაყიდვის მომენტში გადაგიხადონ ეს თანხა სრულად, ან შესაძლებელია არ გადაგიხადონ, თუ გარიგება ისეთია, რომ მომდევნო პერიოდში შემდგომი გაყიდვის პირობით, გადახდის პირობით გაყიდეთ და მაშასადამე გარკვეული პერიოდის შემდეგ, 30 დღის შემდეგ, 3 თვის შემდეგ და ასე შემდეგ ეს გარიგების პირობა გაახლავთ, როგორც შეთანხმდება მყიდველი და გამყიდველი, შესაბამისი ხელშეკრულებით გადაგიხდიან მაშინ. მაშასადამე ამ პროდუქციის გაყიდვით საწარმო მიიღო რა ფული? ფული რა არის? ფულადი საშუალებები, რომელი ელემენტის შემადგენელი ნაწილია? აქტივის, ხომ? აქტივია ფული, აქტივების შემადგენელი ნაწილია. კეთილი. ან კიდევ რა მიიღო? მოთხოვნა, დებიტორული დავალიანება, ესეც აქტივების შემადგენელი ნაწილი გახლავთ. მაშასადამე შემოსავალი ამ შემთხვევაში იწვევს აქტივების ზრდას. ფული ხომ გაგეზარდათ? ან მოთხოვნა ხომ გაგეზარდათ? აქტივების ზრდა გამოიწვია მან. მაგრამ მეორეს მხრივ უცილობლად უნდა დაფიქსირდეს, რომ მხოლოდ ფული კი არ მიუღია საწარმოს. ის გადახდის ფორმა, რომელმაც გაზარდა შესაბამისად აქტივები. მაგრამ უპირველეს ყოვლისა საწარმომ ამ გაყიდვის შედეგად მიიღო შემოსავალი. გასაგებია, შემოსავალი მიიღო გაყიდვის შედეგად. ეხლა გადავიდეთ ამ განმარტების მომდევნო ნაწილებზე. რაც საწარმოს საკუთარი კაპიტალის გადიდებით გამოიხატებაო, ხომ? და ჯერ ერთი კაპიტალი გადიდდება და მეორე საკუთარი კაპიტალის მფლობელმა დამატებით არაფერი არ უნდა გადაიხადოს. თავისთავად ცხადია. ცოტათი აქ გავჩერდეთ, ხარჯების განმარტება მოვისმინოთ და დაუბრუნდებით ამ წინადადებას. ეხლა ხარჯი რა არის? ალბათ შემოსავლის საწინააღმდეგო კატეგორია იქნება, ხომ მართალია? და ხარჯები წარმოადგენს საწარმოს ეკონომიკური სარგებლის შემცირებას. შემცირებას პერიოდის განმავლობაში აქტივების საწარმოდან გასვლით ან ვალდებულებების ზრდით. რაც საწარმოს საკუთარი კაპიტალის შემცირებით გამოიხატება და ფლობელზე კაპიტალის განაწილებასთან არაა დაკავშირებული. კეთილი. ესე იგი, ხარჯი ყოფილა აქტივების გასვლასთან დაკავშირებული. კეთილი. ეს რას ნიშნავს? თქვენი პროდუქცია პური რომ გაყიდეთ, სანამ პროდუქციას დაამზადებდით, სანამ პურს როგორც მზაპროდუქტს მიიღებდით, ხარჯები არ გაწიეთ. რა თქმა უნდა. კერძოდ რა? ფქვილი შეიძინეთ, არა? კი ბატონო, ხარჯი გასწიეთ, გადაიხადეთ შესაბამისი თანხა. უშახელი დაიქირავეთ, გადაუხადეთ ხელფასი, ანუ ისევ გასწიეთ ხარჯი და ასე შემდეგ. ანუ ხარჯების ზრდა
დაკავშირებული ყოფილა რასთან, ფული აქტივი ხომ არიო ვთქვით არა, შევთანხმდით, საწარმოდან აქტივების გასვლასთან ყოფილა დაკავშირებული ხარჯის ზრდა. ისე რომ ფლობელი თავად დამატებით არაფერს არ უკავშირებს. არაფერს ფლობელის კაპიტალთან არანაირი განაწილება არ არის დაკავშირებული. ეხლა ვიცით რა არის შემოსავალი, ვიცით რა არის ხარჯი. რატომ აღვრისხავთ ორივეს ამას? იმიტომ რომ განსაზღვროთ შედეგი საწარმოს საქმიანობისა. Და კერძოთ შემოსავალს თუ გამოვაკლებთ ხარჯებს, დაგრჩება საწარმოს ფინანსური შედეგი. ან მოგება, ან ზარალი. დაგრჩა მოგება, დაუშვათ. მიზანი მიღწეულია. რაც უფრო მეტი იქნება ეს მოგება, მით უმჯობესი საწარმოსა და მისი ფლობელებისათვის. მაგრამ კითხვა, ვის ეკუთვნის ეს მოგება? ვისია ეს მოგება? ფლობელების? ანუ როგორი კაპიტალი ყოფილა? საკუთარი. გავარკვიეთ? პირველ შემთხვევაშიც რატომ არ არის დაკავშირებული შემოსავლის მიღება დამატებით შენატანებთან და აქ კიდე განაწილებასთან? მე მგონი გასაგები უნდა იყოს. ეხლა ცოტა რამ შეფასების შესახებ. თქვენ ალბათ დამერწმუნებით, რომ იმისათვის, რომ ბუღალტრულ აღრიცხვაში ავსახოთ ნებისმიერი ცვლილება, უკვე დიდი ხანია შეთანხმებული ვართ, რომ ფულად განზომილებაში უნდა იყოს გადასული და ამ ფულად განზომილებაში გადაყვანა შეფასება ქვიაო. მაგრამ ცოტათი ვაფართოებთ ხომ თანდათან ჩვენი ცოდნის მასშტაბებს და ეხლა მინდა დავამატო, რომ შეფასების სხვადასხვა მეთოდი გამოიყენება ფინანსურ აღრიცხვაში საერთოდ და აქედან გამომდინარე ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტები ითვალისწინებს შეფასების შემდეგ მეთოდებს. საერთაშორისო სტანდარტები ითვალისწინებს შეფასების შემდეგ მეთოდებს. პირველი, პირვანდელი ღირებულებით შეფასება, ანუ ფაქტიური თვითღირებულებით შეფასება. რას ნიშნავს ეს? ჩვენ ცოტათი ვისაუბრეთ წინა ლექციებზე ფაქტიურ თვითღირებულებასა და პირვანდელ ღირებულებას თან დაკავშირებით და შევთანხმდით, რომ ფაქტიური თვითღირებულებით შეფასებაზეა საუბარი, მაგრამ და ესენი იდენტური ტერმინებია, მაგრამ თუ ეს ფაქტიური თვითღირებულება გრძელვადიან აქტივებს შეეხება, იგი მაშინ პირვანდელ, ანუ ისტორიულ ღირებულებად იწოდება. ო, ხომ ასეთნაირად შევთანხმდით? პირვანდელი ღირებულებით აქტივების შეფასება მათი შეძენისას ან საწარმოს გადახდილი თანხით. ფაქტიური დანახარჯის მეთოდს უწოდებენ მას, მაგრამ ეს ცოტა მოგვიანებით. ვალდებულებების შეფასება იმ აქტივის თანხით, რომელიც მიღებულია მოცემული ვალდებულების სანაცვლოდ. ეს რას ნიშნავს? როდის წარმოიქმნება ვალდებულება? როდესაც მივიღებთ საწარმოში ან აქტივს, ან მომსახურეობას და ასე შემდეგ, ისე რომ შესაბამის თანხას ოპერაციის მოხდენისას არ გადავიხდით, ხომ? და ასეთი გადახდა მოხდება ცოტა მოგვიანებით. ასე არის, ხომ? ასე ვარ შეთანხმებული. მაშასადამე ეს წინადადება უკვე გასაგებია. ვალდებულება გაიზრდება მაშინ, როდესაც ფინანსურ ანგარიშგებაში ავსახავთ ოპერაციას. მაგალითად, ვიყიდეთ მასალები, თანხა უნდა გადავიხადოთ 3 თვის შემდეგ. ერთის მხრივ გაიზარდა აქტივი, მასალები, მეორეს მხრივ გაიზარდა ვალდებულებები, იგივე
ოთახი. შემდეგი მეთოდი შეფასებისა: მიმდინარე ღირებულებით შეფასება. აქ პატივცემულებო მიმდინარე ღირებულებაში იგულისხმება. მოცემულ კონკრეტული მომენტისათვის მიმდინარე საშუალო საბაზრო ფასები. მიმდინარე ღირებულებით შეფასება, აქტივების შეფასება და ანგარიშგებაში აისახება თანხით, რომელიც საჭირო იქნებოდა შეფასების მომენტისათვის მისი ან ანალოგიური სახის აქტივის შესაძენად. ეხლა კი არ გვიყიდია ეს, თუ ვიყიდდით აქტივს, ფაქტიური თვითღირებულებაზე იქნებოდა საუბარ. მიმდინარე ღირებულება, დღეს რომ ვიყიდოთ ეს აქტივი, რამდენად შეიძლება რომ ვიყიდოთ, რა ფასები მოქმედებს ბაზარზე. შემდეგი, სარეალიზაციო ღირებულებით, ეს გასაყიდი ღირებულებაა პატივცემულებო. მსგავსად მიმდინარე ღირებულებისა, გასაყიდი ღირებულება, რამდენად გაიყიდება ეს საქონელი. დაბოლოს, დისკონტირებული ღირებულებით. ძალიან მნიშვნელოვანი განმარტებები არ მინდა მივცი ამ ღირებულებით შეფასებას, დისკონტირებულ ღირებულებას. ჩვენ ეხლა მხოლოდ მოკლედ განვიხილავთ მას, იმიტომ რომ დისკონტირებულ ღირებულებაზე ფინანსურ აღრიცხვაში გვექნება დეტალური განმარტებები. ახლა მხოლოდ განმარტებით შემოვიფარგლოთ. დისკონტირებული, ანუ შემცირებული, დადაბლებულ ღირებულებას ნიშნავს ზოგადად. და დისკონტირებული ღირებულებით აქტივები ფინანსურ ანგარიშგებაში აღირიცხება არსებული დისკონტირებული ღირებულებით, რომელიც ჩვეულებრივი საქმიანობის პირობებში მომავალში შემოსასვლელი წმინდა ფულადი საშუალებების ტოლია. ეს რას ნიშნავს? მარტივი მაგალითი დაუშვათ. შევიძინეთ შენობა, შევთანხმდით გამყიდველთან, რომ უნდა გადავიხადოთ 20,000 ლარი 3 წლის შემდეგ. 20,000 ლარი რა არის? შენობის ღირებულება? არა. ეს ოპერაცია სწორად რომ აღირიცხოს, უნდა მოხდეს გადასახდელი, მომავალში გადასახდელი 20,000 ლარის შემცირება, დადაბლება აქტივის ღირებულებამდე, ანუ შენობის ღირებულებამდე. და გამოდის, რომ ეს 20,000 ლარი ორი ნაწილისაგან შედგება. ერთი და, რა თქმა უნდა, ძირითადი ნაწილი თავად აქტივის ღირებულება იქნება, ხოლო სხვაობა 20,000 ლარსა და აქტივის ღირებულებას შორის ის გადასახდელი პროცენტი იქნება, რომელიც სამწლიანი განვადებისათვის უნდა გადავიხადოთ. შებრუნებულ შემთხვევაში, საწინააღმდეგო შემთხვევაში, პირიქით იქნება მიღებული შემოსავალი ასევე ორ ნაწილად გაიყოფა. აი, ამას გულისხმობს მიმდინარე დისკონტირებული ღირებულება, რომ ჩვეულებრივ საქმიანობის პირობებში მომავალში შემოსასვლელი წმინდა ფულადი საშუალებების ტოლი იქნება. მომავალში, 3 წლის შემდეგ ის. ვალდებულებებიც ასევე შეიძლება შეფასდეს დისკონტირებული ღირებულებით. ვალდებულებები არსებული დისკონტირებული თანხით უნდა შეფასდეს, რომელიც მათ დასაფარავადაა საჭირო ჩვეულებრივი საქმიანობის პირობებში. ვალდებულება, რომ შევიძინეთ შენობა და უნდა გადავიხადოთ 20,000 ლარი 3 წლის შემდეგ, ეს ხომ ვალდებულებაა? ვალდებულება 20,000 ლარისაგან შესდგება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ამიტომაც
ჩვეულებრივი საქმიანობის პირობებში ხდება და უნდა დაიფაროს მომავალში. აი ეს გახლავთ მარტივი განმარტება დისკონტირებული ღირებულებისა. სხვათა შორის მინდა მოგახსენოთ. კიდევ ერთი ტერმინი დავამატოთ. დისკონტირებული ღირებულების განგარიშება დაკავშირებული გახლავთ ფულის ღირებულებასთან დროში. მადლობთ ყურადღებისათვის. დღევანდელი ლექცია ამით დავამთავრებთ.